Ჩვენ დაბრუნდით, ისე პირდაპირ ეთერში ვართ და ალბათ ყველას გახსოვთ პირველი არხის ესეთი პროექტი, ძალიან საინტერესო პროექტი, გაგრძელდა საქართველოს ისტორია, რომელიც მომავალ წლიდან უკვე სკოლებში შევა და ბავშვები ნახავენ ამ ფილმებს და ჩვენ ამ თემასთან დაკავშირებით სტუმრად მოვიწვიეთ მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის ისტორიის ისტორიკოსი ბატონი ლევან ახლედიანი და ასევე გურამ ქართველიშვილი დრამატურგი, რომელიც ქმნის ამ არაჩვეულებრივ ფილმებს. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის და მართლაც ყველასთვის ძალიან საინტერესო პროექტი გააგრძელა საქართველოს ისტორია, რომელზე ძალიან ბევრი ადამიანი ლაპარაკობდა, ლაპარაკობს და ვიცით რომ იგეგმება ამ პროექტის გაგრძელება, რომელიც მე-15 საუკუნეზე იქნება უკვე ლაპარაკი. ეს წელს მიდის უკვე ეთერში, თვეში ერთი ფილმი გავდივართ ახლა პირველ არხზე. მე-15 საუკუნეზე გადავზღვიტეთ, გავგეკეთებინა 7 ფილმი. 7 ფილმი დაჭირდა ეს ქრონომეტრაჟი. Am sau cum este armat genas. Dacă schișem trei ochi, albat upro, schișa sau cum este aigreb de autorii de gădam grebiciu pe magram. Ce vrem mai întrechan, să gân manatre bob nișnul obat să oxamas. Dar în sânt interesu sau cum e ce vrem istoristus. Metrut mete sau cum e. Ai mașină de aici Constantin Nepoli, mașină armoștit, moțcuteli Cristianul de Sanparodan, dar mașină de cei de pe aici cos. Albat dremdet, tuiti gadar cena ze, ceni kvegana. Ho am regim și da, acum da, it cost ceni sa sa helotro, erima șezlo, am deni sa ucunu zlamo lobași, aia am țesiteț hora, tuiti gadar ceni, tu si ibrzu isho, imitor arce tepo ca etmen țara ca su amravi imperia, u amravi tam probele ena sleboda, am izis adam teritoriu scălsi ceasa gdeba teritoriu, sta ceni mai în țahăm ze probele, o șevine arciunet, da cu aux tresați. Ai să arici ce mi s-a atcvenit, asta ți-l găsești tu. Ibot. Baton Levan, tu ai nici artu am proiect, ci rugul mă da intereseba. Nu, ești film mai bine, di hani au că gadis, nu, internet sme și obiceiului am acolo, bostrom nahos. Da, aici ai centru sme să urebi, pierzot directorii Ghiama Mulașili, da, directorii sme odgine, ca baton tia cu intrațuit, ale da intereste n-am proiectit. Da, sorry, baton guram tanerta, pirul arhtan, ce am promit memorandumi, anu sazgodorul m-a uscat la sata masabta profesorului Gantare, se rom în centuris, da, idu memorandumi. În situația se mese memorandumi. Filme bit au istavat arsebos. Tu și lui. Ibotina e mea ce ne poate. Ce centris tau snobit, da, pina asta e proiectul, chiar tot, acaris, otri, Discuți armat genelii romelici, upasot, usaschidlot, taurik, debat, scolips. Nu se reflectează că centrul smirde a finanțebului. Ერთადერთი რაც არ არის შესული, ის რაც ბატონმა გურამმა უკვე გითხრათ, კერძოდ მე-15 საუკუნე, რომელიც ბოლოს გაკეთდა და უბრალოდ ეხლა მიმდინარეობს ამაზე მუშაობა. თავისთავად ეს ძალიან მნიშვნელოვანია სკოლებისთვის, ასეთი საჩუქარი მოდით და რატომ. მოგახსენებათ, რომ დღეს საერთოდ მსოფლიოში პედაგოგიკაში არის ასეთი ტენდენცია, რომ შეიძლება მრავალფეროვანი უნდა გახდეს სწავლება. Tu adre, zirita, dat narativ, ziam, cerilobit, asfalt, arab, zi, gama, hule, poli, urat, gaba, trez, ukai, aset, arab, unde e gost, alem, bravo, peruan, ikne, bez vizualuri, arab, tu, ikne, bez narativ, tu, schwasahis, sau celebrom, șevitan, ratom, tom, brom, mostavlis, tu, rasuprom, bravo, peruan, ikne, bez salba, mitu, prosa, interesu, ikne, dar asta varia, mas, savlemis, motivația, zumahle, stavis, tavat. Მოსაწყენია, როცა ერთფეროვანია გაკვეთილი, მე თვითონ გახლავთ მოქმედი მასალები და ძალიან კარგად ვიცი, დაუშვათ, ბავშვს რა მოსწონს და რა არა. Როდესაც ერთფეროვანია სწავლა, ეს ძალიან აკნინებს, ასე ვთქვათ, მოსწავლეთა მოტივაციას. ამიტომ ძალიან კარგი საჩუქარია საქართველოს ისტორიის ვიზუალიზაცია, მოდით ასე ვთქვათ, და თავისთავად რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ძალიან კარგად გაკეთებული ვიზუალიზაცია. რა თქმა უნდა, ამაზე მინდა თქვა, რომ ისეთ რა, ჩვენ სამწუხაროდ არა ვართ განებივრებული ასეთი ფილმებით. Ეს ერთ-ერთი პირველი, მე მგონი პირველი ცდელობა ამგვარი ფილმების კეთებისა და საერთოდ ქართულ ტელესივრცეში გამოჩენისა და მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან დიდი საჩუქარი და კიდევ რატომ. Იმიტომ რომ ეს ფილმი არის ძალიან ობიექტურად, ეს ფილმები ძალიან ობიექტურად გადმოსცემენ
დავშეთ იმ სიტუაციას, რომელიც იყო ჩვენ წარსულში. Არის როგორც უარყოფით ასეთ კონტექსტში და უარყოფით ამაზე საუბარი, არის დავშეთ დადებით. ის რაც დადებით იყო ჩვენს ისტორიაში, მაგალითად მე-15 საუკუნეს რაც შეეხება, დავშეთ იქ კარგად ჩანს რომ გარდა გარე ფაქტორებისა, რომელიც საქართველოს ისტორიაზე მოქმედებდნენ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დათმობილი, ძალიან დიდი დრო დათმობილი აქვს შიდა ფაქტორებს. კერძოდ, რატომ იშლებოდა საქართველო, რა იყო ის პოლიტიკოსები, რომლებიც ამას ხელს უწყობდნენ, ის პოლიტიკური ჯგუფები, რომლებიც ამას ხელს უწყობდნენ. ასე რომ ამ თვალსაზრისით თავისთავად ფილმები ძალიან, ასე ვთქვათ, ობიექტურია, რაც სამწუხაროდ ხშირად აკლია ხოლმე ჩვენს ისტორიოგრაფიასაც კი, არა მარტო ფილმებს. ახლა შეიძლება ანალიტიკური აზროვნების კუთხითაც ბავშვებს. ახლა რაც შეეხება ანალიტიკურ აზროვნებას, ეს საერთოდ მსოფლიოში დღეს განვითარებულ ქვეყნებში ვიზუალურ მასალას ძალიან დიდი მნიშვნელობა ინიჭება. რატომ? იმიტომ რომ ეს ვიზუალური მასალა განიხილება როგორც ერთ-ერთი წყარო, როგორც წერილობითი წყაროა, ან როგორც რაღაცა იკონოგრაფიული ნამუშევარი, ან დაუშვათ რომელიმე ფოტო მასალა, ასევე ვიზუალურ, კერძოდ აი ფილმებს ენიჭება ძალიან დიდი მნიშვნელობა ისტორიის შეცნობისთვის, მოსწავლეებისთვის. მაგრამ მე რა მინდა ვთქვა კიდევ, რომ ასე მხოლოდ შეტანა სკოლებში ამ ფილმებისა, რა თქმა უნდა ის რაღაც დადებს მაინც მოიტანს, ბავშვებს მაინც შეხედავენ, მაგრამ არ არის მთლად ასე ვთქვათ რეკომენდებული. ჯობია რომ ამ ფილმებს თან და ერთოდეს რაღაც როგორ ვთქვათ ინსტრუმენტები, რომლის მეშვეობითაც მოსწავლეები გაანალიზებენ ამ ფილმებს. რაზეა საუბარი? ეს შეიძლება იყოს ორი სახის ჩემი აზრით და საერთოდ სოფლიოში ასეა. ერთი, რომელიმე კონკრეტულ ფილმზე გაკეთებული კითხვების ჩამონათვალი, ან პრობლემების დაუშვა ჩამონათვალი, რომელიც ბავშვებს შემდეგ აღუძრავთ მსჯელობის, კამათის სურვილს, ან მეორე არის რაღაცა შაბლონების გაკეთება. დაუშვათ არსებობს ასეთი შაბლონები ბევრ ქვეყანაში, მაგალითად დოკუმენტური ფილმების, ისტორიული დოკუმენტური ფილმების ანალიზისთვის. მე ახლა სწორედ ამ საკითხებს, ბატონ გურამსაც უთხარმე, რომ მე მუშაობ ამ საკითხებზე, ახლა მინდა რომ რამდენიმე შაბლონი ასეთი გავაკეთო და როდესაც სკოლებში ჩვენ აი ამ ფილმებს შევიტანთ, ეს სულ მალე მოხდება, თან უნდა ერთო, შეიძლება ჩვენს ვებგვერდზე იყოს ეს განთავსებული, შეიძლება თან ახლდეს სწორედ ასეთი შაბლონები ამ თითოეული ფილმისთვის რაღაცა პრობლემების ჩამონათვალი და შეკითხვები, რომელსაც მასალებს ძალიან დაეხმარებათ აი ამ ფილმების ანალიზი. ბატონ გურა, უშუალოდ მინდა კითხო ფილმზე მუშაობის პერიოდი, ანუ რა პერიოდი ჭირდება ერთ სერიის გადაღებას? გააჩნია რა სივრცეში ვიღებთ ამას. იცით როგორ კეთდება, მაინც ეს გადაღების პროცესი რამოდენიმე სერია ერთად კეთდება, იცით? იმიტომ რომ შესაძაც მიდიხარ ვთქვათ, აი გიწევს საზღვარგარეთ წასვლა, ხა ამ მე-15 საუკუნეს შესაძაც ვაკეთებდით, ვიყავით თურქეთში. ხო, მაინც ოსმალეთთან იმ დროინდელი ოსმალეთის იმპერიასთან არის დაკავშირებული ეს პროცესები და ამიტომ მთლიანად თავკრიფეთ მე-16 საუკუნისას, მე-17 საუკუნის რაც ქონდა გადასაღები, წინასწარ არის ეს დაწერილი. და ნუ ყოველ შემთხვევაში მას წინასწარ ვამზადებ, შემდეგ მომავალი წლის სამუშაოს. რამდენ ხანს იყავით ბატონ გურამ თურქეთში? მოგვიწია 10 დღის განმავლობაში ყოფნა. ხო და გადავიღეთ არა მარტო სტამბოლი, არამედ სხვა ქალაქებიც. ახლა როდესაც ამასიის ზავზეა ლაპარაკი 1555 წელი, ხო, ქალაქ ამასიას შვიდად ვერ ჩაული, უნდა შეხვიდე და გადაიყო იქ, ჩაიწერო და ჩამოიტანო ეს მასალა წინსწრები და ასე რომ აი ესე მოზაიკურად კეთდება ესა. ახლა რა მინდა დავამატო, იცით, შეკითხვას არ პასუხობს ესა, მაგრამ მაინც მინდა ვისარგებლო ეთერით და ვთქვა მე ჩემი ფილმების მიღმა იშვიათად გამოვდივარ ხოლმე გადაცემებში და ვსაუბრობ ნაკლებად, მაქვს ხოლმე ამის სურვილი და დრო რატომღაც. ახლა აი ცენტრის წამოწყება, რასაც ბატონმა ლევანმა ილაპარაკა ახლა, ძალიან საშურია, იმიტომ რომ უნდა ითქვას აი მაყურებლებს მიმართავ ამასთან დაკავშირებით, რომ ყველა თავმოყარე ქვეყანას აქვს ძალიან ისეთი საღი დამოკიდებულება თავისი ფასეულობებისადმი და იცით, აღარ კამათობენ არც იმ ქვეყნის პოლიტიკურ წრეებში, არსად არ განიხილება ის, რომ ძირითადად რაზეც უნდა იდგეს სახელმწიფო,
ეს უნდა იყოს სახელმწიფო დონეზე აყვანილი. ხა 25 წელიწადია თითქმის, 24 წელიწადია დამოუკიდებელი ქვეყანა ვარ და ჩვენთან ეს ჯერ არ მოწესრიგდა. სახელმწიფო სტრუქტურები ამაში ნაკლებად იღებენ მონაწილეობას. Am საქმის პოპულარიზაციის თავად დაკავებული 10 წლისგან ბოლო 10 წელიწადზე აი თეატრში შემდეგ ტელევიზიაში და თავისუფლებას მივცემ რომ თქვა რომ ჩვენთან სავალალო მდგომარეობა ამხრივ ხო აი შეიძლება ითქვას რომ გამოხმაურება სახელმწიფო სტრუქტურის მხრიდან ეს არის პირველი მერცხალი როდესაც დამიკავშირდნენ აქეთან და ესეთი სერიოზული რაღაც შეუმთავაზე ეს არის მართლა ამ ორგანიზაციის ხო ძალიან დიდი დამსახურება ხო ამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმიტომ რომ შემდეგ ვიღებთ რა ასე ხავ ზოგჯერ უსმენ აი რომელიღაცა ქვეყნის მესვეურის ინტერვიუს და წარმოადგენა გეკვნება რომ ეს ადამიანი ამ ქვეყნის მესვეური კი არ არის სადღაც თვარიდან ჩამოვარდა და რაღაცა ხო უცხო პლანეტაზე ლაპარაკობს განცდა იმისა რომ ამ ქვეყნის შვილი ხარ უნდა მოგეთხოვებოდეს მაგრამ ცოდრიდან მომდინარეობს ეს, ხო? მე საქართველოს ისტორია ისეთია, რომ გაყარებს თავს, თუ ეს სწორად არის მიწოდებული. ამ სიყვარულიდან სახელმწიფოებრივი აზროვნება ყალიბდება, იმიტომ რომ ღერძია ეს საგანი. ხო, ჩვენთვის განსაკუთრებით ქართველებისთვის და ამ ქვეყნის მოქალაქეებისთვის. თუნდაც ის, რომ ჩვენი ქვეყნის, თქვათ, დღეს აქ მცხოვრები სხვა ეთნოსის წარმომადგენლები აქ მონაწილეობას იღებენ ჩვენი ქვეყნის მშენებლობაში სხვადასხვა ეპოქაში, ესეც უნდა მივაწოდოთ და იცოდნენ. ხო, იციან მაგალითად ქსანში მცხოვრებმა აზერბაიჯანელებმა, რომ ისინი ერეკლეს ჯარში მსახურობდნენ და კწანიში მათ სისხლი აქ დაღვრილი, ერთხელ მაინც რომელიმე პოლიტიკოსმა ახსენა. ან ის, რომ დასავლეთის ნაწილი ვართ, ვამბობდა 2003 წლიდან დაწყებულა თურმე დასავლეთისკენ. წევანაც ვახსენე ხე ბოლო 550 წელიწადზე იმისთვის ვომობთ რომ იმ სახლს დაუბრუნდეთ და მილიონობით ქართველი სისხლია და არა ქართველის დაღვრილი იმისთვის რომ ჩვენი სახელმწიფო იქით გავიტანოთ არა ეს ინფორმაცია არ ვიცით შემდეგ ვიღებთ ამ არასახელმწიფოებრივ აზროვნებას ძალიან გაახალგაზრდავდა ჩვენში პოლიტიკური ასაკი შესაბამისად გაიზარდა 24 წელიწადში თაობები რომლებმაც არ იციან ეს ინფორმაცია მშრალად ვიტყვი ამ ინფორმაციის მადარებლები ისინი არ არიან და საქართველოს ისტორია დაიწყო 2003 წელს ხო 2003 წელს და ისე ადვილად ელევიან ამ წარსულს და ფასეულობს და ისე გაგიშარჟებენ თავის გამოსვლებში თავის უწოდინრობით ამას ყველაფერს ეს გული გეთკინება ადამიანს და თან საშველიც არაფერი არ არის გარდა იმისა რომ დაждდი ადამიანს და აკეთო მაგრამ ამას ამას ხელი შეწყობა ჭირდება. აი სრული პასუხისგებლობით ვიტყვით, გარდა აი ამ ცენტრის წამოწყებისა, მანამდე ცალკეული ადამიანების კეთილნებაზე იყო დამოკიდებული აი ამ საქმის ხელი შეწყობა. თეატრმა ამ პროექტს კარი მიუხურა, პირდაპირ ვიტყვი ამას და შემილი ამ ადამიანებსაც უთხრავისთანაც მუშაობდით გულის ტკივილით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი საქმე შეიძლება და გაკეთებული იყო. პირველ არხზე აი მინდა ვთქვა ეს და გია ჭანტურიას დამსახურება თავის დროზე რომ ამ პროექტს ხელი შეუწყო. ეს არის მისი ოჯახიშვილობიდან გამომდინარე და მას ებრძოდნენ მაშინ და იყო ბორდიდან დაპირისპირება რა გვინდა ისტორია და გიამ კბილით გაიტანა თავის დროზე ესა. ეხლა კიდე ნუ იქ ცოტა ჩვენთან ბევრი ცვლილებებია. ხო და ნენა ვაგრძელებთ ამას. ცოტა გამიგრძელდა ეხლა და არის საინტერესო, იმიტომ რომ ჩემს მართლა ძალიან საინტერესო და ბადებნებ ხოლმე თვალყურს თუ ვერ ვნახე ცდილობ ინტერნეტში შემდეგ ნახო ეს სერი ამიტომ ბატონებან როდიდან დაიწყება სკოლებში და რა შეიძლება რეგიონების სკოლებს ამასთან შეტანა ეს ახალი სასწავლო დაახლოებით მე მგონი სექტემბრიდან უფრო ეს ზუსტად მოგახსენებათ რომ ამას შეიძლება დარეგება თუ საქართველოს მასშტაბით არც ისე ადვილია და ხანქან ნელა შევა. ანუ რეგიონების ყველა სკოლაში შევა. ყველა საჯარო სკოლებში, კერძო სკოლებში არა, საჯარო სკოლებში, ყველა საჯარო სკოლაში შევა. და თუ ეკნებ 2000 კერძო სკოლებს, თქვათ, ამის სურვილი შესაძლებელია რომ შეიძინონ ჩაულებრივად. ხო, არა. თუ არა, ცენტრი არ გდის, არა, მხოლოდ, მაგრამ იცით რა, ეს ძალიან მარტივია, ჯერ ისე ბევრს ნანახი, მაგრამ ეს ინტერნეტში არის. და მოსახლეობისთვის ვისაც უბრალოდ უნდა რომ როგორც წიგნი ისე დადო სახლში თუ იქნება ეს შესაძლებელი. ჩვენი ცენტრი არ გდის. ასე რომ მე
Ara, მოსახლეობის დასწავლოს ინტერნეტი. ინტერნეტი. Როგორ ჩემი და სხვაები ჩვენ მაგათ რომ დახლოთ ინტერნეტში არ არის ეს სრული ყველაფერი რაც აქ არის, არის ყველაფერი რაც არის. ანუ გაგზელი საქართველოს ისტორიაზე ყველაფერი ეს. კი. პირდაპირ Google-ში უნდა ჩავწოლოთ გააკეთებინა. დევს ვიდეო მეც რამოდენმე ნანახი მაქვს, მაგრამ არ მაქვს უფრო მეც თუ ყველავი ვიდეო დევს ყველა. აი წლევანდელი სამი ფილმი უკვე დევს. ეხლა ამ თვის ბოლო სამშაბათს 25-ში გავა კონსტანტინოპოლის დაცემა. Ეს სერია მთლიანად მიცნობდა, რა თქმა უნდა, საქართველოს. ხო, ესეც დაემატება. ყველა გასვლის შემდეგ თითო ფილმი ემატება. ესე რომ წლის ბოლოს 7 ფილმი გვექნება და იმედია ვითანამშრომლებთ კიდე და ამასაც მიიღებთ. ანუ ეს მოხდება საკლასო ოთახებში ჩვენება თუ ეს იქნება? არა, ეს სკოლაზეა დამოკიდებული. ან თითოეულ სკოლას თავად განსაზღვრავს როგორ. რა თქმა უნდა, ყველა სკოლაში არსებობს კომპიუტერები, მოგეხსენ კომპიუტერები. სხვადასხვანაირ შეიძლება ეკრანზე გაუშვა, შეიძლება ბავშვებს შეიძლება აიღონ პირდაპირ მასალა მიუთნო ვიღაცა შეიძლება ინტერნეტში ნახოს. შეიძლება პირდაპირ ჩვენება იყოს ამის. ამას არ აქვს მნიშვნელობა. ეს მათი და პერიოდულობაც არ არის განსაზღვრული მათი დამოკიდებულება. იცით რა არის? მე მაგალითად მოდი თქვა წმინდა ეს პედაგოგი მომენტია. ეს ფილმები უნდა აჩვენო მაშინ როდესაც გადიხარ ამ თემას. მოგახსენებთ ყველაზე ინტენსიურად ეროვნულ სასწავლო გეგმის მიხედვით საქართველოს ისტორია 19 კლასში ისწავლებ. კი ბატონო, აი სწორედ მაგის კითხვა მინდოდა ხა რომელი კლასელებს. რაც შეეხება კლასებს, რომ შეიძლება ნახოთ მე7 კლასთან, ანუ საბაზოს დასაწყისში, თუმცა მე5 მე6 კლასამდე შეიძლება ნახოს, მაგრამ დაუშვათ აი სერიოზული სწავლების კარგი უკვე მე7 კლასიდან, სადაც საქართველოს ისტორია საბაზოს სკოლის დასაწყისში ხო ამას მე12 კლასის ჩათვლით ყოველთვის ნახოთ. თემას გააჩნია, ხო? რა თემებია? ეხლა მე7 მე8 კლასში დაუშვათ საქართველოს ისტორია თემების მიხედვით გაფანტულია. არ არის ერთიანი დაუშვათ. რა შეიძლება მე9 კლასში? აქ უკვე კვირაში 4 საათია საქართველოს არის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, დრო კვირაში 4 საათი მთელი წლის მანძილზე გრძელდება ეს საქართველოს. მე11 მე12 კლასებშიც სოფლიო ისტორიას პარალელურად მიყვება საქართველოს ისტორია. ასე რომ კლასის შერჩევა როდის რომელ კლასში ანახოს ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა არ აქვს. თავარია კარგი იქნება, როდესაც ჩვენ აი ამ სანამ ამ ფილმებს ვანახოთ, მანამდე მოსავლებს მასალმა ან მოუთხროს, ან შეიძლება საშინაო დავალებას მისცეს ციგნებშიც ამ თემებს ინფორმაცია, ნაწილობრივ რა თქმა უნდა. და ეს ასე ვთქვათ ნარატივი, ანუ წიგში გადმოცემული ინფორმაცია და ფილმი ერთმანეთს ძალიან შეახსებს და ერთიან სურათ შექმნის. დეტალები რომლებიც ძიგა ბატონო, მინდა გითხრათ, თუ გაქვთ ამ თემასთან დაკავშირებით ინფორმაცია, სახელმწიფო რამდენად ჩაერთვება ახალი სერიების გადაღებასთან დაკავშირებით, დაფინანსებასთან დაკავშირებით? იცით რა, ეხლა ძალიან რთული ამას დავბარ, მაგრამ ჩვენ მემორანდუმი გვაქვს გაფორმებული. ეხლა გასაგებია, საზოგადოებრივ მაუწყებლობათა მემორანდუმი გვაქვს, ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ხელმძღვანელობა მზად იქნება მომავალშიც გავ. ჩვენს ინტერესების სფეროშია ეს, მხოლოდ იმიტომ არ ხდება, რომ მოგვეწონა ფილმები. არა, ეს სწავლებისთვის არის აუცილებელი. ყველა ცივილიზებული ქვეყანა დღეს გადასულია იმაზე, რომ გარდა დაუშვათ ციგნისა, ვიზუალიზაცია ხდება აბსოლუტურად ყველაფერს. თქვენ ჩემზე კარგად იცით, დაუშვათ აი BBC-ის ფილმები, ისტორიული ფილმები, ხო? Ну, იმას სხვა ბიუჯეტი აქვს, სხვა განზომილება საერთოდ და სხვანაირად იღებ, მაგრამ თავისთავად ეს ფილმები სწორედ იმისთვის შემეცნებისთვის არის, ხო? ეს ფილმები და ასეთ ფილმებს და კონკრეტულად კიდევ სასწავლო ფილმებს ძალიან ბევრს აკეთებენ უცხოეთში. სწორედ იმისთვის, რომ ბავშვებს გავუადვილოთ, მოსწავლეებს გავუადვილდეთ სწავლება. კიდევ ერთი რამისთვის არის ეს ძალიან კარგი, აქ შეიძლება ძალიან კარგად ინტეგრაცია სხვა საგნებთან. მე გულისხმობ, აი დავშვათ შეიძლება ითქვას, აი დავშვათ ხელოვნების გაკვეთილებთან. რატომ? თუ ჩვენ დავშვათ ეს თემატიკა არის ისტორიული, სამაგიეროდ ფილმის თვითონ შექმნის მცდელობა როგორ არის ფილმში რა ხდება და ფილმის ანალიზი წმინდა კინემატოგრაფ თვალსაზრისით შეგვიძლია ჩვენ ხელოვნების მასალებსაც დავუშვათ უთხრათ რომ შექმნან. ასე რომ აი ეს ინტეგრაცია ხელოვნებისა და ისტორიისა ძალიან კარგად შეიძლება გამოვიდეს. აი სიტყვაზე მაგალითად აი რა ფერები არის რომელიმე ფილმში, რომელი ფერები ჭარბობს, რატომ? ხო, რაღაცის გამო, განწყობის გამოა. ავტორები დავუშვათ რა მუსიკა? მუსიკა რა განცდას ქმნის? ეს მინდა ესეთი ისტორიული საკითხები არ არის, მაგრამ ხო, ფილმის აგების ხო? აი დაუშვათ რა ინტერპრეტაციას აძლევენ ავტორები ამა თუ იმ მოვლენას და ასე შემდეგ და
კითხვები შეიძლება ძალიან ბევრი. Amitom, es holot sakartvelos tonis arshi sheileba mshvendiorat gamot khelonebistvis. Literaturis gakvetilebistvis sheileba tsalian kargat gamoviqanot. Ase rom am filmes mravali gamoqaneba sheileba ounakhot. Baton, tsalian didi madloba gatsemashi monatsileobisatvis. Baton Guram, aseve gumes madloba. Rigit kartveli sakhelit moklet gixtit did madlobas, ro ese filmebs aketebt. Meč mi da madloba gadaqvarit Guram. Imedia gagdeldeba esa da mizani is ari saert sazekodebrivi mauqeblis da ai abaton Levanits tvkat ai es memorandumit gagdelda ro მთელი ისტორია ბაგრატიონები მაინც დავდოთ ახლა რამოდენიმე წელიწადში ეს ბაგრატიონების მეფობის პერიოდი ხო პერიოდი კი არა საუკუნეები აყურებელს შევახსენებთ რომ ჩვენ საუბრობდით გააგრძელეს საქართველოს ისტორია ფილმების ციკლზე და ჩვენ სტუმრები გახდნენ მასწავლებელთა პროფესორ განვითარების ცენტრის წარმომადგენელი ბატონი ლევან ახმედიანი დრამატურგი გურამ ქართველიშვილი რომელიც ქმნის ამ ფილმებს წარმატებებს გისურვებთ დიდი მადლობა და პროექტს უსურვებთ რა თქმა უნდა გაგრძელებას ძალიან დიდი მადლობა